ბავშვობის ტრადიციით უკვე ნინი ლონგურაშვილი თათია ჩაფიჩაძე და თათია რაკეშვილი უნდა შემოგვიერთნენ. რა თქმა უნდა, სასურსათო პროდუქტების ფასებით დავიწყებ და ნინი ლონგურაშვილის მიესალმები, რომელიც ნავთობის ბაზრიდან გვერდება. ნინი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მიესალმები საქმენიდელის მაყურებელს. გასულ კვირასთან შედარებით განსხვავებული სურათი დაგხვდა ორშაბათს დილით. ნავთლუღის ბაზარში უმეტეს პროდუქტზე ფასები უკვე დაკლებული არის საახალწლო ფასებთან შედარებით. მაგალითად, კარტოფილმა დაახლოებით 10-15 თეთრით დაიკლო, ასევე კიტრმა და პამიდორმა დაიკლო დაახლოებით 1 ლარით, ასევე 1 ლარით არის დაკლებული მწვანილის ფასი. რაც შეეხება ხახვს და ნიორს, დაახლოებით 10 თეთრიდან 20 თეთრამდე არის დაკლებული. ჯერჯერობით ხილზე ფასები შენარჩუნებული არის, თუმცა როგორც მოვაჭრები გვეუბნებიან, ხილზეც თვის ბოლოს უკვე ფასის კლება დაიწყება. ასევე როგორც ჩვენთან მოვაჭრები ამბობენ, ძირითადად ფასი დაკლებული არის თურქეთიდან იმპორტირებულ პროდუქტზე, რომელიც დაახლოებით 50 თეთრიდან 1 ლარამდე მერყეობს. დღეს ნავთლუღის ბაზარში მაგალითად მომხმარებლებს მანდარინის შეძენა ლარი და 20-ად შეუძლიათ, როცა მაღაზიაში ქსელურ მაღაზიებში მანდარინის ფასი დაახლოებით 2 ლარი და 50 თეთრიდან იწყება. ასევე კივის ფასი ნავთლუღის ბაზარში ლარნახევრიდან იწყება და 3 ლარამდე მერყეობს. რაც შეეხება ბანანს, ნავთლუღის ბაზარში მომხმარებლებს 3 ლარად შეუძლიათ ბანანის შეძენა, ქსელურ მაღაზიებში ბანანი 4 ლარი და 50 თეთრიდან იწყება. რაც შეეხება ბოსტნეულს, კარტოფილი, როგორც აღვნიშნე, დაკლებული არის მისი ფასი და ნავთლუღის ბაზარში 60 თეთრიდან იწყება და 1 ლარამდე მერყეობს. მაღაზიაში დაახლოებით 1 ლარიდან იწყება და ლარი და 50-მდე არის კარტოფილის ფასი. რაც შეეხება კიტრს და პამიდორს, კიტრი ნავთლუღის ბაზარში 5 ლარიდან იწყება და 6 ლარამდე მერყეობს. პამიდორის ფასი კი 6 ლარია, როცა იანვრის საწყისში კიტრი და პამიდორი დაახლოებით 7 და 8 ლარი ღირდა. რაც შეეხება ხახვს, როგორც აღვნიშნე, ხახვის ფასიც უკვე დაკლებული არის და ნავთლუღის ბაზარში მომხმარებელს ხახვი 50 თეთრად შეუძლია შეიძინოს. ქსელურ მაღაზიებში ხახვის ფასი დაახლოებით 15 თეთრით მეტია და 65 თეთრად არის ხახვის შეძენა შესაძლებელი. რაც შეეხება ნიგოს, ნავთლუღის ბაზარში ნიგზის ფასიც დაკლებული არის ახალწლებთან შედარებით და 25 ლარიდან იწყება. ქსელურ მაღაზიებში ნიგოზი კლავ ნიგზის ფასი კლავ შენარჩუნებული არის და დაახლოებით 30 ლარიდან იწყება. რაც შეეხება იმერულ ყველს, ნავთლუღის ბაზარში მომხმარებელს იმერული ყველის შეძენა 13 ლარად შეუძლია. რაც შეეხება სულგუნს, ნავთლუღის ბაზარში სულგუნი 19 ლარი ღირს. ქსელურ მაღაზიებში იმერულის და სულგუნის ფასი განსხვავებული არის ბაზართან შედარებით და დაახლოებით 2 ლარით მეტი ღირს. რაც შეეხება საქონლის ხორცს, ქსელურ მაღაზიებში საქონლის ხორცი დაახლოებით 25 ლარი ღირს, თუმცა ბაზარში მისი ფასი განსხვავებულია და დაახლოებით 18 ლარიდან იწყება და 20 ლარამდე მერყეობს. რაც შეეხება ღორის ხორცს, ნავთლუღის ბაზარში ღორის ხორცის შეძენა მომხმარებელს 15 ლარად შეუძლია, ქსელურ მაღაზიებში კი დაახლოებით 20 ლარი ღირს. ეს არის ის ფასები, რაც დღეს ნავთლუღის ბაზარში არის წარმოდგენილი. როგორც მოვაჭრები ჩვენთან საუბარში ამბობენ, აღნიშნული ფასები 24 იანვარს რაც არის წარმოდგენილი, დაახლოებით თვის ბოლომდე ესე გაგრძელება, თუმცა ვარაუდობენ, რომ თებერვლის დასაწყისიდან როგორც ხილზე, ასევე ბოსტნეულზე ფასის კლება ისევ დაიწყება. მადლობა ნინის. სეზონურობის გავლენა ყოველთვის შესამჩნევია, განსაკუთრებით აგრარულ ბაზრებში. სასურსათო პროდუქტებზე რეალურად ბაზარი მეორად ლიბერალურია, შემოწმებების სერტიფიკატები ნებართვები და ასე შემდეგ. ამხრივ მედიკამენტების ეკასურად განსხვავებული წესები გვხვდება, თუმცა უსაფრთხოების ნორმების დაცვა და სერტიფიცირება აქაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. სტანდარტები ფარმაცევტულ ნაწარმზე ბოლო კვირებში მაყურებლისთვის უცხო განსახილველი თემა ნამდვილად აღარ არის და ამას თავისი მიზეზიც ჰქონდა. გადაწყვეტილება კი მიღებულია, შედეგების დრო ისათვა დაწყებულია და დანარჩენზე თათია კაკეშვილი მოგუყვება. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა გიორგი. მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს. თურქეთის ბაზარი გაიხსნა, რაც იმას ნიშნავს, რომ წესით სულ მალე მეზობელი ქვეყნიდან მაღალი ხარისხის GMP სტანდარტების შესაბამისი მედიკამენტი უნდა მივიღოთ. ზუსტად ერთი კვირის წინ ამ სიახლით პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა საზოგადოებას აცნობა, რომ თურქეთის ბაზრის გახსნა ძალიან სწრაფად გააიაფებს წამლებს. პრემიერმა ალბათ მინიმუმ ტოპ მოთხოვნადი მედიკამენტები იგულისხმა, თუმცა თავის მხრივ ამ საკითხზე სააფთიაქო ქსელების წარმომადგენლებს განსხვავებული პოზიცია აქვთ, რადგან ისინი ჯერჯერობით იმპორტიორებთან მოლაპარაკებებს გეტყვავენ. მიზეზი მარტივია: წამლები, რომლებიც საქართველოში ყველაზე ხშირად იყიდება, სხვადასხვა მწარმოებელ ქვეყანასა და კომპანიაში მზადდება და როგორც სააფთიაქო ქსელების მენეჯმენტში ამბობენ, შეუძლებელია თურქეთის ბაზარმა მოთხოვნა სრულად დაადმაყოფილოს.
ჩვენ ამ საშუალებას გამოვიყენებთ შესაბამისად იმისთვის, რომ ჩვენი მომხმარებლებით უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ ფიზიკურად ეს მედიკამენტები, აი ეს გარკვეული რაოდენობა მედიკამენტების, რომელიც მოიარჩება ამ მიმართულებით და შესაბამისად, რა თქმა უნდა, უფრო ხელმისაწვდომ ფასად. თუმცა ეს პროცესი საკმაოდ ხანგრძლივია და რამოდენიმე ესეთ დიდ ეტაპს მოიცავს და ამდენად დღეს საუბარი რაიმე კონკრეტულ ეტაპზე ცოტათი ეს როგორც არარეალური ან არასერიოზული შეიძლება იყოს. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვათ და დავადასტურო არის ის, რომ ჩვენ ამ მიმართულებით დავიწყეთ მუშაობა და შემდეგ უკვე გამოიკვეთება რომელ წარმოებელთან ამ მედიკამენტებზე რა პირობით, თუმცა ეს შეთანხმება მიღწეულით რომ იყოს უკვე დღეს. შემდეგ უკვე ამას ჭირდება გარკვეული პროცესი, რომელიც მოიცავს საკმაოდ სერიოზულ დროს და ვადას რეგისტრაციასთან დაკავშირებით. საათიეკო ქსელ-პსპ საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის ნათია ხაბეიშვილის თქმით, მინიმუმ 3 თვის განმავლობაში მედიკამენტებზე დაკლებულ ფასებს მომხმარებელი არ უნდა ელოდოს. ეს ვადაც საუკეთესო შემთხვევაში დადგება ასე მალე, რადგან გარდა წამლების მწარმოებლებთან მოლაპარაკებებისა მთელი რიგი პროცედურებია გასატარებელი იმისთვის, რომ მაღალი ხარისხის მედიკამენტი ჩვენს ქვეყანაში ხელმისაწვდომი იყოს. ბუნებრივია, წამლის გარანტირებულად მაღალი ხარისხი ის უმთავრესი პირობაა, რაც ფასის კლების მიუხედავად არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეიცვალოს. ჩვენი საქმიანობის მთავარი ქვაკუთხედი ყოველთვის იდგა გარანტირებული ხარისხის მედიკამენტებზე და შესაბამისად უკვე შემდეგ არის უკვე ფინანსური ხელმისაწვდომობის საკითხი. თურქეთში არსებულ იაფად მედიკამენტებზე, რაზეც ხშირად იყო საუბარი, ჩვენ მომხმარებელს ამ მედიკამენტებს ასევე იაფად ვაწოდებით ფორმა 100-ის საფუძველზე. ანუ ერთეული შემთხვევები ინდივიდუალური მომახსენების საფუძველზე ჩვენ ამას მომხმარებელს რეალურად ვაწვდით და ვაკმაყოფილებთ ერთეულ შემთხვევებში. ამ დადგენილებით შეიძლება ეს იყოს უფრო სხვა რაღაცა სხვა რაკურში გადატანილი, თუმცაღა თურქეთში არსებული წარმოებლების და მედიკამენტების ნუსხა ვერ დააკმაყოფილებს საქართველოს მომხმარებლების და სამედიცინო სფეროს მოთხოვნას. ყოველივე ეს იმის საფუძველს იძლევა, რომ ვიეჭვოთ, რამდენად საკმარისი იქნება მხოლოდ თურქეთის ბაზრიდან მოწოდებული მედიკამენტების იმედად ვიყოთ, თუმცა ალბათ ამასაც სხვა დანარჩენთან ერთად დრო გვიჩვენებს. ახლა კი დროა ყველაზე მოთხოვნადი წამლების ღირებულებები გაგაცნოთ თანაციან ღარში. დღესასწაულების შედეგების გამო თუ COVID ინფიცირების ანტირეკორდების ფონზე ტოპ გაყიდვადი მედიკამენტების სია აფთიაქებში, რომლებსაც თვეებია ვაკვირდებით შეიცვალა. შესაბამისად, განახლებული მონაცემებით იანვრის 3 კვირის განმავლობაში PSP-ში მომხმარებელი ყველაზე ხშირად ყიდულობდა ლორიტას, კარდიომაგნილს, ნუროფენს, სიოფორს, ატორის, ფიზიოტენს, ვერუშპირონს, ნებილეთს, ნექსიუმს და ზილტს. მათ ფასებს ახლა მაყურებელი გრაფიკულად ხედავს. ავერსში ახალი წლის დღესასწაულებიდან დღემდე ყველაზე გაყიდვადია კარდიომაგნილი, სერეტინი, დისკუსი, ქსარელდო, დიაბეტონი, ტრიპლექსამი, აუგმენტინი, ნიმესილი, ლორის და კორსიზი და ამრადიპინი. შესაბამისი ფასები გრაფიკულად წარმოდგენილია. რაც შეეხება საათიეკო ქსელ GPS-ის აქ ყველაზე მოთხოვნადი საათიეკო პროდუქტები თერმომეტრი, იმუნმაქსი, კარდიომაგნელი, მიგოთხასი, პირბადე, ნუროფენი, პარაცეტამოლი, სამედიცინო სპირტი, ცეპტრიაქსონი და ციტრამონი. მათი ფასებიც ახლა გრაფიკაზეა წარმოდგენილი. მადლობა თათია, სათია რაკეშვილი საუბრობდა საქმეინდელოს ეთერში. ახლა გასული კვირის განმავლობაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალესტული ქართული კომპანიების აქციების ფასის ცვლილებასაც გადავხედოთ, ვიდრე თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება. TPC ფილსის აქციების ღირებულება ერთკვირიან ჭრილში 3.91 მიასედით შემცირდა და ბანკის აქცია 15.24 მიასედით ირვანგას სტერლინგი ღირს. ამ კლებით კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 32 მილიონი ფუნტით არის შემცირებული და ამ დროისათვის 819 მილიონ 620000 შეადგენს. გასულ კვირაში TPC-ის აქციებით ვაჭრობის მოცულობა იყო 102426 აქცია. საქართველოს ბანკის შემთხვევაში აქციების ღირებულების კლება 2.28% დაფიქსირდა ერთ კვირის ჭრილში და აქციის ფასი 15.46 ირვანგას სტერლინგია. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია შესაბამისად 17 მილიონი ფუნტით არის შემცირებული და ამ დროისათვის 723 მილიონ
360,000 შეადგეს. გასულ კვირაში საქართველოს ბანკის აქციებით ვაჭრობის მოცულობა ჯამურად იყო 253,352 აქცია. საქართველოს კაპიტალს სიჯეოს რაც შეეხება, მისი აქციების ღირებულების კლება 1.33% იყო და ერთი აქციის ფასი 6.7 გერმანკა სტერლინგი გახდა. აქციების ფასის კლების შედეგად კი კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია წინა კვირასთან შედარებით 4 მილიონი ფუნტით შემცირდა და ის ამ დროისთვის არის 37.440.000 გერმანკა სტერლინგი. გასულ 7 დღეში საქართველოს კაპიტალის აქციებით ვაჭრობის მოცულობა 718.54 აქცია იყო. ამასობაში მოდი გადავხედოთ ეროვნულ ვალუტასაც, რომელმაც გასული კვირა დოლართან და ევროსთან მიმართებით დაასრულა გამყარებით. თათია ჩაფიჩაძე ლარის განვლილ დღეებს გადაგვახედებს. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმეინდილის მაყურებელს. საკმაოდ პოზიტიურად დაიწყო ლარისთვის 2022 წელი, რიგით მეორე კვირაა ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი მყარდება. ამ ეტაპზე გამყარებამ დოლართან მიმართებით 0.20% შეადგინა და კვირა ბუმბერგის პლატფორმაზე 3.07 თეთრი ღირებულებით დასრულდა, მაშინ როცა კვირის დასაწყისში ის 3.08 თეთრი იყო. დოლართან მიმართებით ლარის ნომინალური გაცვლითი კურსის გამყარება გასული წლის ბოლო კვარტლის ტენდენციის გაგრძელებაა, რადგანაც მთლიანი წლის მანძილზე ნომინალური გაცვლითი კურსი 6.19% გამყარდა, დეკემბერში კი ლარის გამყარება 2% ხდებოდა. ლართან ერთად ლირაც აგრძელებს გამყარებას ყველაზე მეტით 0.91%-ით. სწორედ თურქული ლირაა გამყარებული მეორე კვირასაც ლიდერი იყო ის ამ მხრივ და მაშინ გამყარების მაჩვენებელი 2.36% იყო. წლის პირველ კვირას კი 4.25%-ით გაუფასურებას აჩვენებდა. ამდენად მიმდინარე წლის სამი კვირის მანძილზე ლირა დოლართან მიმართებით 2.23%-ით არის გაუფასურებული. ლირის შემდეგ ჩინური იუანი და იაპონური იენი გამყარდა. იენი გასულ კვირას 0.33%-ით არის გამყარებული, ხოლო მიმდინარე პირველი სამი კვირას თუ შევაჯამებთ, ვნახავთ, რომ გამყარება შერჩეულებს შორის ყველაზე მაღალია და 1.31%-ია. რაც შეეხება მსოფლიოს ნომერ პირველი ექსპორტიორი ქვეყნის ვალუტას, გასულ კვირას ჩინური იუანი დოლართან მიმართებით 0.25%-ით იყო გამყარებული. სხვა შერჩეული ვალუტები კი მესამე კვირას გაუფასურდა ყველაზე მეტით. საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორის რუსეთის ეროვნული ვალუტა, კერძოდ რუბლის გაუფასურებამ დოლართან მიმართებით 1%-ს გადააჭარბა. აღსანიშნავია, რომ რუსული რუბლი წინა კვირასაც 0.31%-ით იყო გაუფასურებული. ამდენად წლის დასაწყისიდან დღემდე ის 3.71%-ით არის გაუფასურებული. 0.90%-ით გაუფასურდა ბრიტანული სტერლინგი, 0.79%-ით უკრაინული გრივნა, 0.73%-ით ევრო და 0.24%-ით სომხური დრამი. გადავხედოთ ლარის საშუალო შეწონილ ნომინალურ გაცვლით კურსაც, რომელიც იანვრის სამე სავაჭრო კვირას შერჩეული ვალუტებიდან 5-თან გამყარებული იყო, ხოლო დანარჩენ 5-თან გაუფასურების ტენდენციას აჩვენებდა. ჩაშლილად რომ ჩავხედოთ მონაცემებს, ვნახავთ, რომ ყველაზე მეტად ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური გაცვლითი კურსი უკრაინულ გრივნასთან გამყარებულია და 1.24%, ამ პერიოდში ლარი 2.37%-ით გამყარდა რუბლთან მიმართებით, სტერლინგთან 1.11%-ით, ხოლო ევროსთან მიმართებით 1.02%-ით არის გამყარებული. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ლარი ეროვნული ბანკის მხრიდან სავალუტო ინტერვენციების გარეშე მყარდება. სემმა ბოლოს ბაზარს დოლარი 2021 წლის 30 სექტემბერს მიაწოდა. გასულ წელს ცენტრალურმა ბანკმა ბაზარზე სულ 9ჯერ 322.9 მილიონი ამერიკული დოლარი გაყიდა, ხოლო უცხოური ვალუტა არ შეუსყიდა.